ნატოს შეხვედრაზე, სადაც პრემიერ-მინისტრი, კოალიციის ლიდერი, ქართული ოცნების მომავალი თავმჯდომარე და რესპუბლიკური პარტიის წევრები შეხვდით, საუბარი იყო იმ საკითხებზე, საკითხებთან დაკავშირებით დღეს შეკითხვები გაჩნდა, კონკრეტულად თავად პრემიერის განცხადებაზე, ჩვენ გავცვალეთ აზრები, დავაფიქსირეთ ჩვენი პოზიციები და როგორც გითხარით, დღეს დავიწყეთ საუბარი. დავაფიქსირეთ ჩვენ ვაგრძელებთ თანამშრომლობას სტრატეგიულ თანამშრომლობის რეჟიმში, პარტნიორულ თანამშრომლობას და დღეს უკვე დავიწყეთ ასევე საუბარი სამომავლოდ ორპარტიულ შეთანხმებასთან დაკავშირებით და ძალიან მალე ამ შეთანხმების დეტალებზეც გახდება ცნობილი. რა განცხადებაში რა პარტნიორობას როცა ამბობთ ჩვენ დღეს ვართ პარტნიორები, კოალიციური პარტნიორები, დღეს ორთმანეთს შეხვდა ქართული ოცნების წარმომადგენელი ლიდერი, ქართული ოცნების და რესპუბლიკური პარტიის ლიდერები, ჩვენ ვისაუბრეთ სამომავლო შეთანხმებაზე, სამომავლო ორპარტიულ შეთანხმებაზე, რომელიც გულისხმობს ყველა ტიპის თემაზე შეთანხმებას წინასწარ. რომელიც მიგვიყვანს არჩევნებამდე სტაბილურ გარემოში გვეცოდინება თანამშრომლობის დეტალები და ის კონკრეტული საკითხები, რაზეც იქნება ეს ორი პარტია შეთანხმებული და ვისაუბრებთ სხვა ტიპის საკითხებზეც, მალე გახდება ცნობილი შეთანხმების დეტალები. ამასთან დაკავშირებით პრემიერი თავად გააკეთებს განცხადებას და შეგახსენებთ დავით უსუფაშვილმა და ხათუნა სამ